მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან მე არ საბა და არხი კეფირი ქილაში და დღეს მეგობრებო, ჩვენ როგორც თქვენ უკვე იცით, გვაქვს ყოველდღიური იღბლიანი დღეები მინიკრაფტში. მაგრამ მეგობრებო, რადგან გუშინ იყო როგორც გამოდის 5 ხაოს დროპი და 1 მეხაბოქსი, დღეს არის 4 ხაოს დროპი, მაგრამ ამასობაში 2 მეგა ბოქსი. დღეს მე ვარ მეგობრებო მთავარ აკაუნტზე. მაგიტომ მოედით ახლა ავიღოთ, ეს ჩვენი საჩუქარი ყოველდღიური და აქ შემდეგ. მეგობრებო, მე მინდოდა ამის გასვლა, მაგრამ ვერ გავიდე. ვერ წარმოიდგენთ როგორ მე ვწვალობდი, იმიტომ მეგობრებო, მე რანდომებთან ერთად დიდი მადლობას ვუხდი რანდომებს, როგორ მიყვარს ჩემი რანდომები, რომ ხვდებიან ეს ადამიანები და აქ ოკეი, მაგრამ დღეს მოედით აბა მეგობრებო, შევხედეთ კვესტებს და ისე ბევრი კვესტი დამიგროვდა, უბრალოდ მე ვთამაშობდი ჩემს მეორე აკაუნტზე ბევრს. так. მოედით მეგობრებო, აი ეს შევცვალოთ, არ მიყვარს ეს რეჟიმი, უბრალოდ არ მიყვარს. Так, არა, Crow-ც არ მიყვარს. Crow-ზე თამაში არ მიყვარს. Так, ნუ მოიცეთ, აერო ჰოკეი არის? კი, არის. Так, მაშინ მოედით ახლა ავიღოთ ვინ. კენჯი ავიღოთ და წავიდეთ. მეგობრებო, თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ, ანუ გამოდის ჩემს მეორე აკაუნტზე, საბა სუპერმენ 853-ზე. მე უკვე მალე ავდივარ 35000 თასზე. და იმედია მალევე ავალ, რასაკვირველია. ძალიან, ოპა, ეს რაღაც ახალი, აბა, მიდი. აი, აი. აბა, ვინ იქნებოდა? კაი, მე მეკარე ვარ. მე მეკარე ვარ, მეგობრებო. და თქვენ იბრძოლეთ. თქვენ იბრძოლეთ. ბოლომდე. როგორ მიყვარს რანდომები. Так, всё, დამტანჯეს. დავაი. დაიცავით კარი! კარი დაიცავი! კარი დაიცავი, გთხოვ, ძალიან გთხოვ. არასოდეს ცხოვრებაში ამ ელ პრიმოსთან არ წავალ. აი, ღმერთო ჩემო. რამდენი წვალება იქნება ამ აეროჰოკეიში? ძალიან ბევრი. Так, ვინაა? უბრალოდ მათთან იცით რა, მათთან პროგეიმერებია და ჩემთან ნუბები 5000 ან 1000 თასებით. მე მეგობრებო არ ვამბობ ყველაზე, ვინც თამაშობს 5000 თასზე. მე ვამბობ მხოლოდ იმაზე, ვინც არ იცის საერთოდ თამაში ამ Brawl Stars-ზე. და так, მიდით, აჰა. Так, რას შვებიან ჩემი ტიმეიტები? აჰა, ნუ საღო ისე. ო, ედგარიც მოკლეს. ბურთი სადაა? მომეცი პასი. პასი მომეცი. ძალიან გთხოვ, ძალიან так. წავიდეთ. ოპ, ოპ. დავი. დავი. და მე არავინ არ მეხმარება და რა ვქნა? 2-1-ზე იყო. სამართლიანი არ იყო. так, პაიპერი წავიდა. ბურთი მოაქვთ, ბურთი მოაქვთ. так, სად არიან? სად არიან ბატები? так, так, მიდი, მიდი, თხოთ. ოპ. აჰა, გაიტანეს. თუ არა? თუ საღო? თუ საღო, თუ არა? და როგორ? შო, დამტანჯეს. კაია. ოი. იომაიო, კაია. დავაი, დავაი, კაია, კაია, პუ. ერთხელ მაინც ნორმალური რანდომები, ნორმალური თიმი, ნორმალური გუნდი და ყველაფერი რომ მქონდეს, არ შეიძლება. არა. მეორე გოლი ხომ? არა. გასაკვირია. თან მეგობრებო, სიმართლე გითხრათ, ჩემს რეალური დროით მეგობრებო, ახლა ჩემთან ღამის 11 საათია. ეს ვიდეო გამოვა სადღაც ღამის 12-ის ნახევრისაკენ. მაგიტომ ცოტა ისე, ნუ მეც კარგად არ ვთამაშობ, ასე ვთქვათ, მაგის გამო. так, так, აჰა, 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 გადმომიხდი, აბა, გადმომიხდი, მიდი, აბა, გთხოვ, გადმომიხდი.. მოკლედ. ო, საჩუქარი. ავიღებდი ბუმბოქსს, მაგრამ 30 კრედიტიც არა უშავს. და კაი. დამტანჯა აეროჰოკეიმა. წავედით სოლო შოუდაუნში. აი რაშიც ვარ მე პრო, ეს არის სოლო შოუდაუნი. ფუ, მიდიეთ აბა. დაგი. აჰა, აი უბრალოდ აი წარმოიდგინეთ ახლა სოლო შოუდაუნში თან ასეთ რუკაზე ჩაკი აიღო ვიღაც გენიოსმა. წარმოიდგინეთ. так. მე მეგობრებო შუა ცენტრში არ მივდივარ, იმიტომ რომ არც კი მოგესალმები. ეს ნეტავი აა ჰუ! მე უნდა მეთქვა ეს ნეტავი ნამდვილი მოთამაშეები არიან თუ ბოტები? მგონი მეგობრებო ნამდვილები მაინც. თუ ბოტები. რაღაც ვერ მივხვდი. ანუ პრინციპში მე ორჯერ წავაგე და აი ინტერნეტო ძალიან გთხოვ. არა, პრინციპში მესამე ადგილი დავიკავე. აა ინტერნეტი! აი აი, მკვდარი ვარ, მკვდარი ვარ. ვაი მე მეგობრებო, როგორ გამიჭედა? ო, გამისტორდა. კაია. всё, ბოლო. თუ ეს ბოტია იქ სადღაც ბუჩქებში კავკასიაში იმალება. თუ ნამდვილია, აუცილებლად ცენტრში შემოდის. შემოვა. მოგივიდეთ სპაიკის სკინი. ძალიან მიყვარს სპაიკი. აა მეგობრებო, მოკლედ სანამ მე ახლა ამ ბოტს ველოდები. მე უნდა გითხრათ, რომ მე უკვე სამ ბრაულერზე ავქაჩი კიდე 1100. მე უკვე მოყავს ხუთი ბრაულერი 1100-ზე. მე ავქაჩი მეგობრებო გამოდის სპაიკზე, შელიზე, დერილზე, გამოდის გრიფზე და ედგარზე, მეგობრებო. ფუ. ძალიან ძნელი იყო, რასაკვირველია, მაგრამ და არა, ნამდვილი მოთამაშე მეგობრებო 100%-იანი სუფერს ჩართობდა. так. 793 000 და ხაოს დროპი. მიდი. ოპ, მიდი, ოპ. მიდი. გთხოვ. აი. ანუ მეგობრებო ერთი იდეა მაქვს. ერთი კარგი იდეა მაქვს ჩემი აზრით. ხო, play again სულ მეგობრებო დავაჭერ და გამოდის, მე ერთად ავიღებ ხუთ, ანუ გამოდის სამ ხაოს დროპს და ორ მეგაბოქს წავედით. სულ play again და სულ მაგებები. აი, აქ მაინც რანდომები მე ასე ვთქვათ არ მიშლიან. აქ მე მეგობრებო მიშლის ინტერნეტი. ყოველ რეჟიმში მეგობრებო რაღაცა მიშლის. აი ეს მეგობრებო ჭიკაქუხილის ის დავდგათ იკონკა. თათ თათ такая. აა სპაიკის პინი. ოპა მოგესალმებით. კაი, არ მინდა შენთან. ეს ჩემი ყუთია. ნივას არ შეიცი? თათ მოდი ეგა, მოდი. აა არ გაგიშვებ. და გაეთრიე. ვერ ვიტან. ოკეი, ოკეი. ავიტან ამ ყველაფერი. ოპა. კაია, ეგრე. არა, ლეონს მე მოვუგებ. და იომაიო, როგორ ტანჯავენ უკვე ეს რანდომები? როგორ არ უნდა დავიყვირო? მთავარი რომ მეზობლები არ ამომივიდნენ ასეთ გვიან ღამე. აა, ჭექაქუხილის აი ესეთი რა. ე. აა, ინტერნეტი მაინც თავის ნიშანს მე მარ. ოპა. ე, შენა. არა, всё, მკვდარი ვარ. არა, მკვდარი. მოვკანი მაინც. ე, სუპერი ტყუილა ოღონდ გამოვიყენე. მეშვიდე ძალა. ოი, მეშვიდე ძალა თქო, მეშვიდე ადგილი. ეხლა ველოდებით მეგობრებო, თაგვობას გავაკეთებ უბრალოდ სრულიად. ვთქვათ. მოდი, მოდი, მოდი. მაქსიმალურად. ვთქვათ. კარგია. ჰუჰ. ეხლა მეგობრებო ისევ დავიმალოთ. ქრო აუცილებლად დარტყამს, დამირტყამს. არა? ანუ და ბუჩქებში? გეპატიჟებით ყველას ბუჩქებში. დაწყებული ქროუთით, დამთავრებული კორდელიუსით. ოკეი. აჰა. ოკეი. ტაქს, მთავარია რომ ახლა ისევ ამ ინტერნეტმა არ გამიჭედვას. მოკლედ მეგობრებო, წინა მოვიგე, შემდეგი წავაგი, ახლა იმედია მოვიგებ. წინაზე მეგობრებო, მე მეექვსე ადგილი დავიკავე. თხათ. აჰა, ოტისი ნახვამდის. აჰა, აქ ბულის კვალია. აბა, აქ ემზიცა. ო, ეს ბული კი მომკლავს. მაგრამ იომაიო. არა, უიმე! კაი, კარგად ვიმკლავდები კიდე. ფუ, გამოვიჭირე მეგობრებო, გამოვიჭირე, უბრალოდ გამოვიჭირე. მერვე ადგილი საერთოდ არ მჭირდება. так. აა ნიამ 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 ნიამ. ედგარი. აა კაია. კაია! კაი, წავედი. ნახვამდის. მეოთხე ადგილი, yes! მეორე მოგება! მეორე ხაოს დროპი. ძნელია, ძნელია, მაგრამ ვუკლავდები მაინც. так, მე ისევ ცენტრში ვარ. შვიდ ფორქუბიანი კენჭი გპატიჟებთ ცენტრში. აჰა, მიდით აბა, იბრძოლეთ. იბრძოლეთ, აქ. სად არიან? კაი, მე უფრო კარგია ცენტრიდან არ გამოვალ. დაველოდები ჩემს სტუმრებს. так, საიდან ვხედავ კარგად თეოს? так. აი მეგობრებო, აი აქედან თეოს ცენტრს ვხედავ, აი ასე. თუ ვინ, როდის, სად, საიდან შემოვა. აჰა, აქ დადგა ეს ჩვენი მეგობარი ამ ბუჩქებში და იქაც ვიღაცა იქნება. ოკეი. არა მაქვს პრინციპში. ოპა, ოპა. გამარჯობა, გამარჯობა. მიდი აბა. მიდი. დავაი, მიდი, მიდი აბა. ნა, ნა. ახდენა. აა არა უშავს, ოკეი. მეორე მოეგება მაინც, იეს. მგონი მეგობრებო პარალელურად თანაც კვესტებსაც ვასრულებ. უბრალოდ სულ მეგობრებო play again-ს ვაწვევი ისე რომ ვერც კი ვხედავ თუ რამდენი თასი, რამდენი კვესტი, საერთოდ მაქვს თუ არა კვესტები. უბრალოდ მეგობრებო ვთამაშობ იმისათვის რომ ეს სამი ხაოს დროპი და ორი მეგაბოქსი ავიღო. ოი მეგაბოქსი თქო, მეგაბოქსი. ეხ ისე მეგობრებო ძალიან მენატრება იმ დროს როდესაც იყო ბიგ ბოქსები და პატარა ბოქსები და მეგა ბოქსები. ვისაც ენატრება მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ. მაგარი, უბრალოდ ოქროს ხანა იყო, ასე ვთქვათ. ოპა, ვიღაცა მოდის. ბრავლ სტარსისთვის. მოდი აბა. არა, ჯანდაბა. მეშვიდე ადგილია? არა მეგობრებო, მე არ მეხარია. კაი, ახლა მეგობრებო დროზე მოვიგებ ყველაფერს და ჩაგერთვებით კიდევ. მეგობრებო, ძლივს. ვერც კი წარმოიდგენთ, რამდენი ხანი ვწვალობდი, მაგრამ მეოთხე ადგილი, აი უბრალოდ მეგობრებო სამჯერ წავაგე -5 თასები, -3, მაგრამ მეოთხე ადგილიც მეგობრებო მოგება და ვიღებ ჩემს სამ ხაოს დროპს და ორ მეგაბოქსს. წავიდით. ჰუ, მიდით. так, ოპა, სუპერ რერი. მიდი, ეპიკამდე. ეპიკი? დავაი, მიდი. ორი ეპიკი. <laughs> так, так. აა, ჯანდაბა მეგობრებო, ეპიკი. აა, არა რა მაგარი იმედი მქონდა. რომ ო 154 კრედიტი კაია. так, так, სუპერ რეარ. ე, ჯანდაბა. ბოლო ხაოს დროპი და მერე მეგაბოქსებზე გადავიდეთ. так. так, კაია. თხათ, ეპიკი? ეპიკი კარგია. так, მიდი. ოპა, გრთხო. მიფიკი. აე, ეპიკი ისევ, მეორედ უკვე ეპიკი. ჯანდაბა. ახლა მეგობრებო, მეგაბოქსები, მეგაბოქსებიდან იმედია რაღაცა მაინც სკინი. так, ცხრა საგანი. так. так, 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 მონეტები. ო, რა? აა, მე მეგობრებო, მეთქი უკვე აღარაფერი და პირველი ერთი საგანი გაწითდა და ისიც, ნუ არა უშავს პრინციპში. так. 9. ნუ იმედი მაქვს მაინც. იმედი მრჩება. და აქ? მეგობრებო, არაფერი არ მომივიდა, ინახეთ. მხოლოდ იკონკა. კაი მეგობრებო, ამით მე დავანთებებ ჩემს დღევანდელ ვიდეოს. თუ მოგეზადათ დაალაიქეთ, მე კი ახალ გემშვიდობით ნახვამდის.